რო კარგო ხალხნო. კიდევ ერთი მცირე კალიბრიანი შაშხანა განვიხილოთ. ამ შემთხვევაში არის გერმანული ვერაუჰი. აი ეგრე ქვია რა. გერმანული არ ვიცი მარტო ხენდე ხო ვიცი და შნელა და ასე შემდეგ რა. მაგის იქით ვერ წავედი. თოფი არის ძალიან მაგარი. აი როგორ გითხრათ? მოდი რა ჯერ კონდახი ნახე. აი ნახეთ რა, აი ეს კონდახის დახრა ნახეთ და აი ეს თვითონ როგორი თხელი აქვს. აი ეგ სალოხის შემოსადები. კონდახი ხო გაკეთებული, აი ძალიან მაგრა. თოფი არის მსუბუქი. თოჯინასავით არის რა, დაფარვა აქვს თან ემ თოფზე რა, ეს მეპატრონემ თქვა რომ ნახმო ესა გამოყენებული ვიყიდიო რა უკვე. ხმარებაში მყოფი თოფიაო. ჭიდი და რამე არ აქვს რა, ანუ გადაიხსნება ესე.